მეტად თავარია მანქანა გავაჩეროთ ხასა და მეად. აბა გამოიცანით ადგილი. აუ მე მგონი პირველად თუ არა. ხო, აკარცხობ საქართველოში. აი როგორ არ ცხობ მაგრამ მგონი არ ყოფილვარ ნავთლუღის ბაზარში. ეხა პირველად მხდა ეს ბედნიერება წილად. მე დალაშა მოვედით ნავთლუღის ბაზარში. რაღაცები უნდა ვიყიდოთ, ბოსტნეული ხილი და ესეთი რაღაცები. ჟავარი კი მარა, ყველა ახლა ყველა სიხამო უნდა ვაჭრობა. თუ აქაც შავი პარასკევი. ნავთლუღში არ არის შავი პარასკევი. ხო და მოკლედ გვინდა რომ გავაგრძელოთ ჯანსაღი ცხოვრების. არა, ჯანსაღი კვება. Ну. შედარებით. და ამიტომ გადავწყვიტეთ ვიყიდოთ ბევრი ბოსტნეული ხილი, ხორცი და ესეთი რაღაცები. და ბავშვებმა მიიღონ ვიტამინები ყოველდღიურად. ხო, ნატალი მითხრა ჩირი იყიდეთო. აი ზუსტად ეგ მითხრა პირველი. რომ გაიგო რომ ესეთი რაღაცების საყიდლად წამოვედით. რამდენი რამე ყოფილა? ხახი მაგვიდა. ნაშა რა, კაი რაღაც ყოფილა. ხახი მაგვიდა. ნაფუ. თუ ვერ ატადა დიხარს. გამარჯობა, დიდო. რაღაც ვარანილები, რაღაც ისე ხახი. რამდენი ხახი რომ მერინია? ხახი სამთა. დადა. ირო მო. ეგეთ შადეთი. ერთხელ ხო? ეს ფიჩარი მე გიგებს. აჰა. კიდე 15 ლარია კიდე. კომბოსტები დავა. კი, პატარა. კონას უწევს 3 ლარი. როგორ დიდი კონა არის. სტაფილო ჭარხალი. ვაი. ფალ ჩადევი ეგერა. კარტოშკა როა ის არის. ნაბე ჭარხალი. ჩაა 2 ბევრი კაცო. ერთი კილო მაინც. მოიცეთ კილო სასწორი არა. ნუ აი ცოტა კიდე. შო. კილო. და ვიცი ხილის მზა სასწორი მოსახალი. ხო. არა, გაუჩეველი კიდე ეგეც. და სიმღერაც ვიყიდოთ. მოვხალოთ საქმე. ნახე ვალი. ნუ, ორი ნუ, ეგრე ნახე ვალი და. აი ეს ნუ აიღო? ხო. აა. მაგრამ რამე кайფა, როგორ ხარ? გავიდე, გავიდე, რომ დაი პატრონი მოდის არა. ლაშა მგონია ის კაიმანდარინი იყო. წახალი რომ მოკიდე. რომ გაიქეთ შენ. ზები? 3 კილო 5 ლარი. პატარებია. ხო გემრიელია? გემრიელი. ოთა წვრილებია. კაია მე. რა ვიცი. კიდე 4 ლარი. ეს 3 ლარი. და ის მანდანი ნა ეს ის სამნახევარია და ის 3-ით მოყარდა. შენ ზედა რვილი შედარებით. შედარებით კი. აი ეს ამიწონე 2 კილო რა. კარგად ჩანდებოდეთ მადლობა. ეს არის და შენ გიყვარს. მე რა ლიმონი გვინდა. რამდენი გენეს 2 კილო 2 კილო. აკეთეი ხო. აკეთეი ხო. ფეი ხო რა ვის? ფეი ხო ის არის.
ეგეც ცოტა ვიღებ, ცოტა გავსინჯა. კი ბატონო. მთხარი და რამე. ხო, 1 კილო. და ეს ლიმონს ხედავ სადმე? გონი აღარ. აუ, კიდე დაამატე რა 1 კილო. ბარე, სხვა ის იქნება და ესე იგი კიდე კაია თუ ვიყიდით კივს ვაშლი წვანე აგემ წვანე ვაშლი მაგას მაგრამ თუ წვანე გვინდა ეს თქვენია უკრო უკრო კაცო აი ეს წვანე კაი ვაშლი ეგ და კიდე მარტო რომი აა ეს რაღა აუ გარგამისინჯია და რავი არ გამის 1 კილო ვიყიდოთ გავსინჯავ ეგ არის უნაბი უნაბი წვანე ვაშლი ხო აი აი სადაა კენი აიგრადე? ჩაწება. ეს ის არის ფუჯი. ორი ფუჯია ეგეთი, ორი ორი არის. ეს ხო ფუჯია. ხო, ესე გაუწე ეს ბაბუა. ეგ არ არის. აგი ცალკე. და უნაბი 1 კილო. აი ეს რა არის? ზმარტი. აა ეს ზმარტი. მიცირო სახელი რაღაცა, უნაბზე მეუბნეოდი თუ კოტაფულზე. უნაბი არ გაქვს ხო? აღარ აღარ არის სეზონი. აი ეს ჯიშია. კიდე თურმე ზმარტი ყოფილა. მე კიდე უნაბი. დაიცა ეს არ დაგვჭი. ох, ეს ხურმა მაინც უნდა რომ იყიდოს. კაი, იყიდე ცოტა. თუ ეგრე ძან. თუ შეჭამეს ხო? ეს კოწახურია? ეს კოწახურია? ჰალაშა. ეს კოწახურია? ხო. კოწახური არ არის შტოში ხია წინა აა შტოში მე კოწახურად ვიცი ძალიან შეიძლება მაგრამ ის ძლები ვიცი ძალიან შეიძლება კარგად ეს თებში რომ დაეტიოს იმდენი ჩადე ხა ორი არ კიდა მაგრები ეს რა როგორ ჩერდება უფრო ისე ჩამწიფდება ხო ცოტას ხო აბა დაწკაზე ეს რა მაგრებია აი кай საჭიროა აა რა დაგვჭა ლიმონი დაგვჭა ლიმონია ბატონო სანტას არა პორტოხალი, კივი. ეს არის ეს არის. იბო. აი, ეს ვაშლები. კივი, პორტოხალი, ლიმონი, ციტრუსები. ეხა ისე ჩავწყდა. მე ისე წამოვიდე. ხელი მოდი მართოს. ეხა შტოში გვაჩუკა. მანდანი ყოვილი. მე ნახე. ბოლეს გვაჩუკა. ისე უყურებდი. ხან კოწახურია მეთქი, ტოშია მეთქი, ისათქო, ისათქო ბოლეს. აი რა кай, რო გაგახსენდა ეს კარტოფილი აქ რო დავტოვეთ. მე ხა სუდა მოვიწყდა, წავიდოდი სახლში. აკილო.
მადლობა. აი, გაი ჩვენ. ой, когда по чуй манканстан гавал. А ой, хасахში ატანა ამ ყველაფრის. მერე ჯერ კიდე დაგვჩა საყიდელი. მე მგონი. ეხა კიდე ერთხელაც დაბრუნდებით ამას რო ჩავდე მანქანაში. ამელოდე. მოვედით შენ პიპიაში. მე ფინალურს ბაზარს მანქანაში მეწვი ხოლმე. შეგიძლია აქედან გაყიდო ჩაულები. ამოდი ეს ჩამადები. ამას დავადო. აი, რა არის? აი, ესე დავადე რა. ეს რა თვიდი ჩამეყრება აქ ჩამი, აგინდა? არა, აი ამას ჩადე. აი, ეს უნდა წამომიყვანო ხოლმე და გაჩუქები რაღაცას. აი, ეს მაჩუქებს ხოლმე, მარტო გავდივარ, რა წამცანცლო იმაზეა. ხო და შოუს ლამაზი გოგონა, უნდა წამოიყვანო ხოლმე. სულ უნდა მქონდეს ჩართული, იმიტომ ეს გამყიდელები ხანას გააძრობენ და ხანას დამეკიდა. ან ჩართული მაქ ან არა. უნავი, რა დროს უნავი, ვაგის ჩირი ზაღარ არის. უნავი, არა. ხმარტელი, თუ ხმარტელი? ხმარტელი. ბრუნდები ისე. რა? ხო, ეხლა არ ვიყიდეთ. ჯერ გვაქვს. ხო, ხო, ხალე ხო სულ არის, მაგრამ ეგ მაიც ხო სულ არის. აი აქ, აი. აი აქ. აი აქ. ხო, აი. აი კივი. კივი. ცოტა მაგარია. 1 კილო ეს. და მაგარი კი არის, მაგრამ. ძალიან მაშინ ხალია. ისე ვიდ გადავიდეთ რა და შეიძლება ბოსნიაში ამე დაგვავიწყდა. რა ვიყო რამდენი ყველა არა მაგდენი გავა რამდენი გამო მე შენ როგორ მე რამდენი გამო 39 და 30 აი მაგის ნახევარი რომ ისე რა პარკში ზამბურია კიდე ერთი გამო რა ეს მე რამდენი რეის ვაკეთ მე მოდი დადინ აუტრო დადინ აუტრო კარგი ცოცხები გამოდიო რა იარე საშროპები ბანანი გვინდა. რა არის? ბანანი მომები დიახ. ოი, ბროწეული. ბროწეული ვიყიდოთ რა. იცი რისთვის? აი, ნახე რა кай. იმისთვის. იგზიანი რაღაც რო გავაკეთე ძალიან ხდება. გარჩე? ხო, აბა რასთვის და? ნახე რა кай. ხო, надо попробовать купить. Не надо попробовать. Ежени обманишна? Нет, нет. Адзим взгляда винахаре вчера. Эс зал бирвори. Не надо. Эс каргеби айчес. Ага, шенаичи мидева. Эс. Сукнеби. Ага, всё, легал. Ага, зал. Парень бродов. Всем сидят на 8 сделать, да? Давай. Или на 10 пара штук. 10 не надо. 10. Ой. Вот 10 лал. 10 не надо, 10. Откуда мне андели бродзеби? Это же просто 5-6 ставишь. Это такой 10 лал. Зато будет... Спасибо, дорогой. Спасибо. Ай, я мазы геуна боди. ну всё там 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 ой это сразу зокро садари игивия да просто кай гауш да игивия этоба да марто мере едева этоба шакари шакари კი არ არის ფილია шакари არის როგორ ფილია шакари თუ ფილია თუ თავისია თავისი ფილიც არ არის და არც шакария თავისი არის აა ამიჯერა а хорошо а цапли цапли а где цапли я гамирги я гайкети
ლაშა, ლაშა, ლაშა. ლაშა. ლიმონი. ლაშა, კივი, კივი, ლაშა. ფართოხალი, ლაშა. ჯავე კი უნდა გადაყარო მე. არა, მჟავე არ მინდა. კაი, კიდე. აბა რა, კიდე რა გინდოდა. ისა. ო, გეხოცები, ლიმნის გარეში არ დაგვტოვო. აი ლიმონი აქ არის. დავატო არ ვარგა. ქართული. აა, ქართ არ ვიცი, შე ქართული. შე ქართული კაია, მე ქართული მინდა. ლიმონი რა გის, ლიმონი. А вот из лимона. О. Кей. А вот вот. И я скажу. Айта же он. Лифт нахуй. Из головы мотит там эти. Всё, кайго. А, около головы мотит. Искинда квахи. ახალია. ეს აბიჩინებია. კარგი გოგრაო. და გოგრაო. და არა კო. ეს ყორაჯობს. ძველი ქართული. რა და? აი ეს გემრიელი გოგრა ამიჭამია ძმაო ეს მაი. აბიჩი შემოგვიდა. რაც მინდამდე. სტაფილო ავიღეთ, ხო? კი. სტაფილო ავიღეთ. თავში მგონი ყველაფერი ავრო. ეს ორნაირია თან. ორივე სვარები. ხა? ეს ყველა ეს ეგი ფასი არის? ყველა ეგი ფასი. ერთი ისე 3 წელი 10 ლარი, ხო? ჩემი არა, რა არის? სამისარი ადილაა ბილდა. აი და ხო, ებიტო არ გამო. ადრე ჩემეთ. მაგრამ ეს აა, გადასწორი ელარია. ისეთი მომაზაღლები გახსნა რომ დიაქტავდეს. კი, კი. ისეთი და არის. ვინ იყია ხო გადმოხურჩი? ვარდი, გემრიელაც მე.